ბიტკოინი უკვე $104,000 გადაცდა და რას უნდა მოველოდოთ კრიპტო ბაზარიდან. მეგობრებო, ბიტკოინმა უკვე მიაღწია $104,000, ეთერიუმაც დაგვანახა ძალიან დიდი ზრდა და ალტკოინებიც იწყებენ უკვე ძალიან დიდი ზრდების დანახვას. რას უნდა ველოდოთ საერთოდ კრიპტო ბაზარიდან, ალტკოინებიდან, ბიტკოინიდან და ასე შემდეგ. განვიხილავთ ყველაფერს, განვიხილავთ რა მოხდა, რა ხდება, რა შეიძლება მოხდეს. განვიხილავთ იმასაც, თუ რა ხდება ახლა მაგალითად ჩვენ DCA, VDCA, ანუ ვაჭარის DCA საფულეში, რა ორდერები შეგვევსო, იმიტომ რომ რაღაც ნაწილები გავყიდეთ და ჩვენ საფულეში უკვე, ანუ VDCA საფულეში რაღაც ნაწილები ავტომატურად გაიყიდა. ეთერიუმზე მე მგონი 2 ორდერი შევისო უკვე. წარმოვიდგინოთ რომ უკვე 2 sell ორდერი შევისო, სადაც სოლიდური მოგებები არის უკვე დაფიქსირებული პროცენტებში. და ხალხი მეკითხება, ახლა უნდა იყიდოს თუ არა ბიტკოინი, ანუ Instagram-ზე მწერენ, Discord-ზე მწერენ ცალკე რომ ვიყიდოთ თუ არა ახლა ბიტკოინი და ან რა კოინი უნდა ვიყიდო, რა უნდა გავაკეთო და ასე შემდეგ. ყველაფერს განვიხილავთ მეგობრებო ამ ვიდეოში, არის თუ არა ყიდვის დრო იყო თუ არა, ყიდვის დრო დაიგვიანე თუ არა, ჯერ ადრეა თუ არა და ასე შემდეგ. მოკლედ განვიხილავთ ყველაფერს. და სანამ გადავიდეთ მეგობრებო ჩარტებს და განვიხილავდეთ ჩარტებს, მაინც მინდა რომ რაღაცა გითხრათ, ანუ წინა ვიდეოზე რაც იყო ტრამპზე, ის გეგმა უკვე როგორც ხედავთ რომ უკვე მიდის, ანუ საპროცენტო განაკვეთმა არ დაიკლო, ანუ არ გაზარდეს. იგივე დატოვეს, რაც რა თქმა უნდა პოზიტიური არის ეს ბაზრისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკა არ ყვავის და ნახეთ ახლა რა ხდება მეგობრებო. ყველა ახლა რა თქმა უნდა ეუფორიაში არის, აი ეს გაიზარდა ალტკოინებში შედიან ალტკოინებში რამოდენიმე ტრეიდი მეც მქონდა აღებული, რომელიც უკვე კარგად მიდის, ის კოინებიც განვიხილე კიდევაც წინა ვიდეოებში, თუ არა გაქვთ აუცილებლად უყურეთ, თუ როგორ ვირჩევ ალტკოინებს და როგორ შევდივარ მე მათ ტრეიდებში, ორ ტრეიდსაც განახებთ. მაგრამ რა მინდა ყველაფერი თქვა მეგობრებო, ამ ყველაფერს მინდა თქვა ის, რომ იმ პირველი კვარტლის ტკივილი, ეკონომიკური ტკივილი, რომელიც უნდა ვნახოთ მეორე კვარტლის ციფრებში, რა თქმა უნდა არ ყოფილა. ანუ რაც ტრამპმა დაიწყო ეს სატარიფო ომი, მაგის ტკივილებს დავინახავთ მხოლოდ კვარტლის მეორე ნაწილში. ასე იგი, ის ციფრები, ანუ კომპანიებმა რაც დაკარგეს, რა პრობლემები შექმნა და ასე შემდეგ, განიხილავენ რა თქმა უნდა მეორე კვარტალში, მეორე კვარტლის მონაცემებში გვექნება ეს მთლიანი ინფორმაცია და მეორე კვარტალი გადაწყვეტს თუ საით წავა საერთოდ ეკონომიკა. ჩემი აზრით რა თქმა უნდა იქნება იმ ციფრებზე манипуляცია, იმიტომ რომ ვინც არის მაგალითად ყველანაირ ციფრებზე არის манипуляცია, ინფლაციის ციფრებზე არის ხოლმე манипуляცია, თუ არის როგორ ანგარიშდება საერთოდ ინფლაცია, მაგალითად იღებენ რა კალათას, იმ კალათაში დებენ საჭირო პროდუქტებს, მაგალითად სარეცხის ფხვნილი, ძეხვი, პური, ის და ანუ ამ ყველაფერს კრიფავენ რაღაც თანხა ღირს და ეს თანხა თუ გაიზარდა მაგალითად $2 სუმთლიანობაში, ესე იგი 2%-იანი ინფლაცია დაშვა. ანუ მოკლედ რა გიხსნათ, ესე ითვლიან ხოლმე ინფლაციას, მაგრამ როცა ინფლაცია არის დიდი, როგორ აკეთებენ ამ ყველაფერზე манипуляციას. თუ მაგალითად იმ კალათაში შედის პური, რომელიც ღირს მაგალითად $3, იმპულს ამოიღებენ და ჩადებენ იმპულს, რომელიც 2.50 ღირს. მაგალითად ამ ყველაფერს აკეთებენ манипуляციას ხოლმე, რომ ანუ ეს ციფრები შეცვალონ როგორც უნდათ. ამიტომ ჩემი აზრით ეგეთი манипуляციები შეიძლება მოხდეს, თუ ტრამპმა მოინდომა და ჩვენ ყველანი ხედავთ რომ ის ამ ყველაფერს ინდომებს და კარგადაც მისდის ყველაფერი, ჩვენ ხედავთ რომ ისე თუ ასე ზეწოლა მაინც იმოქმედა პროცენტის განაკვეთზე, ანუ ტრამპის ზეწოლა მაინც მოქმედებს ყველაზე რა თქმა უნდა. შეიძლება გეგმა იყოს ის რომ გაეზარდათ საპროცენტო განაკვეთი, მაგრამ წარმოვიდგინეთ ხა საპროცენტო განაკვეთი რო გაეზარდათ, ტრამპს ამხელა პრობლემები შეექმნებოდა, ანუ ძალიან ყველა მხრიდან ძალიან დიდი პრობლემები შეექმნებოდა თავისი მოსახლეობის მხრიდანაც, იმიტომ რომ ხალხს არ ესმის რისთვის აკეთებს ეს ამ ყველაფერს. ხალხი ფიქრობს პირდაპირ რასაც ხედავს, რა ის ზვირდება, აი არ გვინდა ის, ახლა მაგალითად შეიძლება ძალიან უხევ თემატიკას, მაგრამ ევროპაში ავიღოთ, აი რუსეთი და უკრაინის ომი, ხო? ევროპაში მაგალითად ყველა ამბობს, რომ აი ბელგია ავიღოთ, ხო? აი ეს ანუ პუტინის მხარეს იჭერენ იმ მხრივ, რომ მათ არ უნდათ რომ ფული მიდიოდეს უკრაინაში, რომ აი მათი ჩვენი ფული მიდის იქ და ჩვენ არ გვხმარდება ეგ ფული და ანუ ეგეთ რაღაცებს იცეხენ. ნახე პირდაპირ უყურებენ ამ ყველაფერს და ანუ ერთი ნაბიჯი უკარო გადადგან ამ ყველაფერს შორიდან შეხედონ არ შეუძლიათ. და რაც გულისხმობ ამ ყველაფერს, ანუ არ გირჩევნია რომ შენი ფული წავიდეს იქ და იქ იყოს ომი და შენ ქვეყანაში არ იყოს ომი და იქ ესე ვთქვათ
რუსეთი არის ევროპის მტერიც, ხო? რომ ანუ ყველაფერი იქ მოხდეს და მე შენთან არ გადმოდეს, ხო, იმიტომ რომ რუსეთმა უკრაინა რო გაიაროს, მე უკვე ევროპაში ომი არის გარდაუვალია. შანსი არის რომ ომი არ მოხდეს. იმიტომ რომ რაც ხდება პირდაპირ არ უნდა უყურავ ყველაფერს და ყოველთვის უნდა ეცადო რომ სხვაზე ერთი-ორი ნაბიჯით მეტი იფიქრო და ყოველთვის იცოდე რომ რაღაცა რო ხდება, ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი და რასაც განახებენ ის ყოველთვის ისე არის და ყოველთვის უნდა შეეცადო რომ სხვა რაკურსითაც შეხედო ხოლმე სხვადასხვა რაღაცებს. ნუ ეს რაც ეს ჩემი სუბიექტური აზრი რა თქმა უნდა ყველაფერზე და მოდი ახლა გადავიდეთ მეგობრებო ჩარტებზე და როგორც ვთქვი, ანუ ძალიან ბევრი SMS-ი მომდის მეგობრებო, ანუ ბაზარი არ იცვლება. მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის ვდილობ, რომ ხალხს გადმოვიდეთ ისევ იმაზე, ჩემი ლამაზი სახე და განახოთ ისევ. მიუხედავად იმისა, რომ ხალხს რამდენიცა უნდა უხსნა. ეხლა გეტყვით ძალიან მაგარ რაღაცას მეგობრებო და კარგად ჩაიბეჭდეთ თავში. ხალხს რაც არ უნდა უხსნა, მაინც იგივე საკეთებენ. ნახე, ძნელი არ არის, ხო? buy low sell high, ანუ გაყიდე ქვემოთ, იყიდე ქვემოთ, გაყიდე მაღლა. ქვემოთ მე ნაყიდი მაქვს, ახლა ვყიდე. და ამ ყველაფერს განახებთ, ხო, ანუ ყველაფერს ლევში განახებთ, ვედეცია სტრატეგიაში განახებთ, ჩემსაფულეში განახებთ, ტრეიდებში განახებთ, ყველაფერში განახებთ, ხო? მაგრამ ხალხი მაინც ეხლა აქტიურობს, ეხლა მეუნება იყიდოს თუ არა, როცა ფასი არის ძალიან მაღლა და ამ დროს უნდა ყიდდეს ყველა, იმიტომ რომ მე უკვე გავყიდე. რაღაცა ნაწილი გავყიდე ვედეცია საფულეში, რაღაცა ნაწილი გაიყიდა. ხო და ნახეთ რა მინდა ამ ყველაფერს, ეს ყველაფერი რომ დაიმახსოვრ, ამ ყველაფერს რომ დაიმახსოვრ და გაიაზროთ. ამას საერთოდ ცალკე გავაკეთებ კიდევ ვიდეოს, იმიტომ რომ ძალიან მოხშირდა ესეთი ინფლუენსერები, რომ დააღწეცხიდან ხუც თავს და ის სკოლაში არ გვასწავლიან ფინანსებს და იმას და ამას. მინიმუმჯერ აუხსნა ადამიანს. buy low და sell high ის მაინც არ გააკეთებს. ამას იმიტომ რომ როცა ფასები ვარდება, ყველას ეშინია, როცა ფასები იწევს, ყველა ფომოშია. არ და პირიქით უნდა იყოს. ეს ყველაფერი სკოლაში რო გვასწავლონ, მაგალითად, მე პირიქით მომხრე ვარ, ეს ყველაფერი სკოლაში არ ასწავლონ. სკოლაში ტრადიციულ სასწავლო სისტემაში არ გასწავლიან იმაზე, რაც ყოველდღე ყოველდღურად გჭირდება და შემოქმნაზე, ყველას რაღაცა პრობლემა აქვს ამას, ხო? ჩემი აზრით ეს ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ამ ყველაფერში ისინი გულისხმობენ, ის ინფლუენსერები გულისხმობენ ინვესტიციებს და ასე შემდეგ. ინვესტიციები არის ძალიან სახიფათო. ტრეიდინგი არის ძალიან სახიფათო. ეგრე ნახეთ ეს რომ მივუდგეთ, ხო? როგორც ისინი ამობენ, ეგრე სკოლაში არ გასწავლიან რომ მოწიე დალიე და რა ვიცი, ცუდი რაღაცა ნარკოტიკი გაიგეთ, ხო? მაგრამ ხალხი მაინც აკეთებს. მეტად სიგარეტის ყოლებს რო ყიდულობ, იქ ხო აწერია, არ მოწიო, კლავს, მაგრამ ხალხი მაინც აკეთებს. და რა გარანტია არის რომ სკოლაში რო გასწავლო შენ ფინანსები, რომ ცუდ გზას არ დაადგები, ხო? და ამასთან ამ ყველაფერს რო დავამატოთ ისიც რომ მარტო 5% ხდება პოპულარული მეთქი 5% ხდება მომგებიანი და დანარჩენი ფულს კარგავს ბირჟებზე, ხო? წარმოიდგინე რომ მთლიან პატარებს, ანუ ბავშვებს, გინდა 18 წლის ქვემოთ, გინდა 12 წლის ქვემოთ, არ აქვს მშვება გააჩნიეს ინფლუენსერები, რომელი ასაკიდან გულისხმობენ, რომ აუცილებელია რომ ბავშვებმა ეს ყველაფერი სკოლაში ისწავლონ, ფინანსები უნდა ისწავლონ, როგორ მოდის ფული, მიდის ეკონომიკა, მაგრამ ამ ყველაფერს ნახე, ამ ყველაფერს სწავლობენ სკოლაში, მაგრამ არ სწავლობენ უბრალოდ სკოლაში, ხო? ანუ შენ რო განვითარდები და გინდა ამ განხრით ისწავლო რაღაცა და სწავლობ უნივერსიტეტში, კოლეჯში და ასე შემდეგ, მე უკვე მან გასწავლიან ყველაფერს. იმიტომ რომ მანდ უკვე ეცემ რომ შენ გაქვს ყველაფერი გაცნობიერებული, შენ ხარ დასრული, შენ იცი ფულთან როგორ დაემუშაო და ასე შემდეგ. ანუ მან უკვე გასწავლიან, იმიტომ რომ 5-6 წლის წინ მყავდა ესეთი თანამშრომელი, ჩემზე 3-4 წელი დიდი იყო უნივერსიტეტში და მან ახლა თავისი საფულე. ანუ ევროპაში ვიღაცას ვეთქვა ჩემს ვიღაცამ რაღაც საინვესტიციო საფულე განახა, არ დავიჯერებდი, იმიტომ რომ აქ ეგეთი რაღაცები არ ხდება. მაგრამ მეც რო ტრეიდინგით ვიყავი და აკავებული ინვესტიციები და რაღაცები გავუზიარემეს და იმანს გამიზარდა, ისე ვთქვათ, ნდობა იყო ჩვენ შორის, უბრალოდ მან ახლა რას პილობდა როგორ და დავნახე მისი საფულე და საფულეში იყო 37000 ევრომდე. სხვადასხვა აქციები ქონა, მე მანახე და რამდენი დივიდენდს აძლევდნენ და ასე შემდეგ და მაგ დროს ეგეთი რაღაცები მე არ ვიცოდი, მე თუმეტეს აქციებში, ხო და ანუ სად ისწავლდა, როგორ ისწავლდა? სკოლაში ვსწავლობ. ანუ სკოლა არ არის, კოლეჯი არის, რა თქმა უნდა, და უნივერსიტეტი, მაგრამ ვსწავლობს. ხო და პასუხი არის იმაზე, რომ შენ თუ განვითარდები და გაინტერესებს, ეგ რა თქმა უნდა შეგიძლია ისწავლო, მაგრამ ის რომ სკოლაში ბავშვებს ასწავლონ, შენ ინვესტიცია უნდა გააკეთო Apple-ში ან SAP-ში და ასე შემდეგ, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, არ არის სწორი.
და ესეც გავითვალისწინოთ მეგობრებო და ანუ კიდევ ერთხელ რატომ მოვაყოლე ამ ყველაფერს ეს, იმიტომ რომ ადამიანს რაც უნდა უხსნა, თუ ის თავის თავზე არ გამოსცეს, თუ ის თავის თავს არ ეტყვის, რომ მე უნდა შევცვალო ეს ყველაფერი, არ გამოვა არაფერი. გინდა სკოლაში ასწავლე, გინდა დაბადებიდან ასწავლე და გინდა ოთახში გავუკარე კარებს, ნუ არ აქვს მნიშვნელობა. ადამიანი მაინც არ სწავლობს. მაგრამ არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც უშვებენ შეცდომებს, როგორც ვარ მე, დავუშვი ძალიან ბევრი შეცდომები, ამ შეცდომებზე გავაკეთე რეფლექსია და გამოვასწორე, რა თქმა უნდა. ხო, ამიტომ იგივე არის თქვენზე აუცილებელი. შენ რომ არის სად უნდა იყიდო და სად უნდა გაყიდო, ეგ უკვე არის დიდი პრობლემა. რო გადახედო ჩარტებს 40%-იანი ზრდა გააკეთა ბიტკოინმა ლოკალური ლოუდან, ხო? და ახლა მეკითხები უნდა იყიდო თუ არა. მაგრამ მოდი ეს ყველაფერი განვიხილოთ ჩარტებზე, მეგობრებო, გადავიდეთ ახლა ჩარტებზე, რისი თქმაც მინდოდა. უკვე გითხარით ეს ვთქვათ ფუნდამენტალურად და მოდი ახლა ვნახოთ ბიტკოინი. ბიტკოინმა გაარღვია ყველანაირი სიგნიფიკანტური ლეველი, რაც კი მინდოდა რომ გაარღვია. ნუ აქ რა თქმა უნდა, ლოკალურად ეს რო გაარღვია, რიტესტი აღარ იყო და ამიტომ ვფხობ მეგობრებო, რომ რიტესტი აქაც შეიძლება და აქაც შეიძლება და აქაც შეიძლება, მაგრამ რაც უფრო მაღლა შენარჩუნებდა ფას და წავიდოდა, მაგრამ მით უფრო ეს ნიშნავს, რომ მით უფრო ძლიერი არის ბაზარი. შეიძლება თუ არა ამების გატესტვა ტექნიკურად კიდე შეიძლება, მაგრამ შენ ახლა აქედან რომ წამოხვიდე და კიდე ეს ადგილები გატესტო აღარ იქნება პოზიტიური და იმიტომ ხალხი რომ ანუ რაღაცა ანალიზებს რო გააკეთებენ ხოლმე და გადავლენ ვიკლიზე და იტყვიან რომ აი ეს ლეველიც უნდა გაიტესტო, შეიძლება თუ არა, რა თქმა უნდა შეიძლება, მაგრამ არ არის სასურველი. ეგრე ეს ლეველიც შეიძლება გაიტესტოს, ეს ლეველიც შეიძლება გაიტესტოს, შე რა თქმა უნდა იყო მომზადებული და ყველგან უნდა გქონდეს შენი ორდერები დაყენებული, მაგრამ ის რომ თუ სადმე გასატესტი არის, აუცილებლად უნდა გაიტესტოს. მაგაში ცდები, იმიტომ რომ ბაზარი არ არის ვალდებული ის გააკეთოს, რასაც შენ ფიქრობ. და ბაზარი არასდროს არ აკეთებს იმას, რასაც შენ ფიქრობ. ამიტომ შენ თუ გგონია რომ აქ ორდერები მეც მეყენა, აქაც მეყენა ორდერები, ფრონტრუნი გამეკეთა სხვათა შორის აქ მეყენა სადღაც ევროზე. ორდერი, ბაი ორდერი განახებთ მე, იმიტომ რომ ეთერიუმზე და ბიტკოინზე რაღაც ორდერები შეივსო BTC საფულეზე. ანუ აქ ორდერები აქ მქონდა ფრონტრუნი ორდერი, აქამდე არც ჩამოსულა, მაგრამ შეიძლებოდა თუ არა ჩამოსულა, რა თქმა უნდა შეიძლებოდა და ამიტომ ვიყავ მე ამ ყველაფრისთვის მომზადებული. გააკეთა ბაზარმა ახლა იმას რაც აკეთებს და რა თქმა უნდა მე ჩემ გეგმასაც შევცვლი, იმიტომ რომ პირველ რიგში მოგებაში ვართ, ძალიან კარგი მოგებაში ვართ სხვათა შორის უკვე, მაგრამ ამ ციფრებს ვანახებ რა თქმა უნდა თვის ბოლოს, როცა გავაკეთებთ კიდე ახალ ინვესტიციებს, მაგრამ ჩვენ მაინც მოგებაში ვართ. მაგრამ მოდი ახლა გადავიდეთ იმ კითხვაზე, რაც ყველასგან მოდის, უნდა ვიყიდო თუ არა ბიტკოინი. ნახეთ მეგობრებო. მე რა თქმა უნდა არ მაქვს ის სასწაულის ბურთი, სადაც ხედავ მომავალში რა მოხდება, მაგრამ შენ რა თქმა უნდა შეგიძლია გააკეთო შენი პლანი, შენი გეგმა და ამ გეგმას გაყვე. ნახეთ ახლა რა ხდება, წინა კვირას ვიყიდეთ ჩვენ ბიტკოინი და ეთერიუმ დამატებით, ხო? აღარ მახსოვს ზუსტად სად იყო, მე მგონი ანუ პლუს მინუს აქ იყო რა, აქ ვიყიდეთ. პირველ ორში ვიყიდეთ. ნახეთ ახლა რა ხდება, ჩვენ ვაკეთებთ დეციას, ხო, ჩვენ ვყიდულთ, რომ მაქვს განსაზღვრული, რომ ყოველთვის დასაწყისში ვყიდულობ ბიტკოინს და ეთერიუმს. ვიყიდი აქ, ხო? ეხლა თუ ახლოდან შევხედავთ ამ ყველაფერს, ან გინდათ ზუმაუთ გავაკეთოთ, მაგრამ არ გქონდეს ეს ინფორმაცია. იყო თუ არა მაგ დროს აქ ყიდვა საინტერესო? არა, იმიტომ რომ rejection გქონდა და შეიძლება ფასი ჩამოსულიყო, მაგრამ ჩვენ ამ ინვესტიციებს არ ვაკეთებთ იმისთვის, რომ ერთ-ორ დღეში გაგვეკეთებინა მოგება. short term-ზე თუ გინდა აქ ფულის გაკეთება, რა თქმა უნდა, არ იყო საინტერესო აყიდვა, მაგრამ long term-ზე თუ გინდა ფულის გაკეთება, ჩვენ აქ ხედავთ, რომ ნახე უკვე long term-იც არ არის, რამოდენიმე დღე არის გასული, ვნახოთ. 8 დღე არის გასული, 1 კვირა და 1-2 დღე და უკვე მოგებაში ვართ. ანუ long term-ზე თუ ყიდულობ შენ რაღაცას დააკეთებ დეციას, მით უმეტეს თუ ისტორია განახებს რომ ის ყოველთვის მაღლა მიდის, ყიდვა არის ყოველთვის საინტერესო, მაგრამ შენ თუ ხარ short term-ზე გინდა გააკეთო რაღაც ფული და მოგება, რა თქმა უნდა, არ არის საინტერესო, ხო? ამიტომ მეგობრებო, უნდა იცოდეთ, სად ყიდულობთ, როგორ ყიდულობთ და რისთვის ყიდულობთ. ეხლა მაგალითად, ბიტკოინი შეიძლება მომავალ თვის დასაწყისში 140,000-ზე იყოს, 140,000-ზეც იყოს, მაგრამ იგი მას ანიშნავს, რომ მე ბიტკოინს აღარ ვიყიდი, ბიტკოინს ვიყიდი, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ ვაჭარს დეციას საფულეში, დეციას, ანუ ჩემი სტრატეგიის დეციას, ეგ ნიშნავს იმას, რომ ყოველთვის ყიდულობ ბიტკოინს, არ აქვს მნიშვნელობა რა ფაზე არის, მაგრამ თავარი არის ის, რომ ბაზარი როცა აიწევს, ჩვენ ვაფიქსირებთ მოგებებს და ბაზარი როცა ვარდება, ჩვენი მოგებებით ვყიდულობთ ისევ ახლიდან ბიტკოინს და ეთერიუმს და საიდან მოდის ეს ქეში, როცა ვყიდულობთ ხოლმე ჩვენ ისევ ახლიდან ვარდნებზე, ქეში მოდის იქიდან
რომ ჩვენ ვყიდით Bitcoin-ს და Ethereum-ს, როცა ისინი იწევენ და აკეთებენ ძალიან ესე ვთქვათ მაღალ ნიშნულებს. მაგალითად Bitcoin გაიყიდა ჩემთვის აქ და გაიყიდა ჩემთვის აქ ორდერებსაც განახებთ რომელი შეივსო და რომელი არ შეივსო. ეხლა კიდე რა შეიძლება Bitcoin-მა გააკეთოს, სად არის შანსები? ეხლა აქ ლოკალურად დიდად ტრეიდები არ არის ახლა მაგალითად სად შეიძლება და ტრეიდის აღება აქ უყურებდი მე ამ შორტს, რაც იდეალური შორტი იქნებოდა, მაგრამ მე არ ავიღე, ანუ აქ ხედავთ რომ გამოვიდა ეს შორტი, მინიმუმ 1-2 ნახევარზე გექნებოდა და უფრო მეტი. არ ავიღე, იმიტომ რომ სარისკოთ მიმაჩნდა, მე მინდოდა მინიმუმ აი ამ ლეველის დაკარგვაც აქ და მე უკვე ავიღებდი შორტს, მაგრამ ეს ლეველი ვარ დაიკარგა, ეს შორტი არ ავიღე, მაგრამ თუ ეს ამ შორტს თამაშებით, ანუ ამ ყველაფრის რა თქმა უნდა ახსნა. შეიძლება და მთავარი არის რომ ყოველთვის ახსნა ხოლმე თუ სად შეიძლება ტრეიდის აღება. ლონგის დიდად ფანი არ ვარ ახლა, იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით აქ ისევ რეზისტენტზე, ლიკვიდიტზე. ნახეთ ახლა რა ხდება, აი აქ გვაქვს ჩვენ კიდე ლიკვიდიტი. გავაშალოთ. სადაც შეიძლება ფასი ავიდეს, გააკეთოს პუში და წამოვიდეს ქვემოთ. თუ ჩვენ მაგალითად მოვახერხეთ ამ ლეველის გარღვევა, აქ ისევ გამიაქტიურდება ლონგები. მაგრამ სად შეიძლება ახლა ჩვენ გავაკეთოთ ლონგები და ანუ რა ტრეიდებს უნდა ველოდოთ საერთოდ. მე ველოდები ახლა მაგალითად შორტის აღებას, იმიტომ რომ რევარდი შორტისთვის უფრო დიდი არის ვიდრე ლონგისთვის. და სად ველოდები ახლა მე შორტებს, მე მინდა რომ აქ მაგალითად აი ეს გვაქვს ეს ბოლო იმპულსი რომელმაც აგვიყვანა მაღლა, მაგრამ ჯერ დაველოდებოდი მე აქ ლიკვიდიტის აღებას, შემდეგ დაკარგვას ამ ლეველის და მე უკვე ავიღებდი შორტს და რაც შეეხება ლონგებს მეგობრებო, პირდაპირ არ ავიღებდი, მაგრამ ფასში აუცილებლად ვარ დაინტერესებული, რომ აქ ლონგები ავიღო, მაგრამ ეს იქნება day trade-ები და scalp-ები. აქ დაველოდები ესეთი კონსტრუქციის აღებას, ყველგან ერთი და იგივე კონსტრუქციას დაველოდები და აქვე შეიძლება რა თქმა უნდა შორტების აღება. ანუ ამ ლეველებზე აუცილებლად გვექნება ინტერაქციები და ამ ინტერაქციებზე შეგვიძლია ამ ლეველებზე შორტებიც და ლონგებიც ავიღოთ, სადაც უკვე ძალიან კარგი რევარდი იქნება. აქ რევარდი რო აიღო, ახლა აღარიც აქ ლონგი რომ აიღო, აღარიც შენი რევარდი სადამდე წავა, იმიტომ რომ ჩვენ ვარ ეჯექტებთ. მაგალითად ლეველს, მაგრამ თუ ბაზარი ჩამოვიდა აქამდე და შენ აქ მოახერხე რაიმე ლონგის აღება, სიტყვაზე ვამბობ ახლა ყველანაირი fine tuning-ის გარეშე შენ უკვე შენი რევარდი აქამდე იქნება და იცი რომ ანუ ნოყერი რევარდი იქნება double time frame-ზე, ეს იქნება day trade/scalping-ი. ჩამოვიდეთ აქ ქვემოთ, შეიძლება თუ რა პირდაპირ ტრეიდის აღება. სხვათა შორის შეიძლება ანუ აქ გაქვს ხლა აგრესიული და დეფენსიური ტრეიდი. გაქვს აგრესიული, გაქვს ეს დეფენსიური. შენ შეგიძლია თქვა მაგალითად რომ აი მე ვიღებ დეფენსიურ ტრეიდს. მე ვიღებ მაგალითად დეფენსიურ ტრეიდს ესეც. თუ მაგალითად ფრონტრენი გამიკეთა და ფასი შეჩერდა აქ ან აქ, ან არ შემივსო ტრეიდში, რა თქმა უნდა დაველოდები ესე ვთქვათ აი ამ კონსტრუქციას, რომ ესეთი კონსტრუქცია მოხდეს, აი მაგალითად არ შემივსო. დაველოდები რომ ესეთი კონსტრუქცია მოხდეს და აქ შევალ ლონგში. მაგრამ უნდა დაგვაუწყოს ის მეგობრებო, რომ მოვდივართ რეზისტენტიდან და თუ ამან დაიწყო ძალიან დიდი ვარდნა, შეიძლება ესე ვთქვათ, მთლიანი ყველა stop loss-ი ჩამოიტანოს და მე აქედან დაიწყოს ისევ ჯანსაღი ზრდა. ეს რაც შეეხება Bitcoin-ს, მეგობრებო, ძალიან საინტერესოდ გამოიყურება, ვინც დააგვიანა აქ მაგალითად შესვლა და კიდე უნდა შესვლა, ანუ როგორც გითხარით, გააჩნია რისთვის ყიდულობ long term-ზე თუ short term-ზე, სად შეიძლება და სად გადავიტანდი მე ჩემ ორდერებს, აი აქ. ну რაც ქვემოთ ორდერები მიყენია, ჩემი აზრით ისინი ლეგიტიმური აღარ არის ის ორდერები და რა თქმა უნდა ამ ორდერების შეცვლას გავაკეთებ, ამოვწევ მაღლა. სად შეიძლება ახლა ბაზარი წამოვიდეს რიტესტისთვის, შეიძლება რა თქმა უნდა წამოვიდეს აქ, აქ და აქ. ანუ თუ შეწყედვა გინდა და ჩემს საფულეს მისდევ, ანუ ვედეცია საფულეს, მეც აქ ვაპირებ ამ ადგილებში ჩემი ორდერების ამოტანას. გადავიდეთ ახლა მეგობრებო ეთერიუმზე, ეთერიუმმა გააკეთა სასწაული ზრდები და როგორც მე გითხარით მეგობრებო, ჩვენ თუ გავარღვევდით ამას, წინა ვიდეოში გითხარით, ჩვენ თუ გავარღვევდით ამას, ჩემთვის ეს იქნებოდა ძალიან დიდი სიგნალი იმის, რომ ეთერიუმმა გაარღვია ის მთლიანი დაუნტრენდი, რასაც ჩვენ აქამდე ვზივართ და ეთერიუმი უკვე მზად არის, რომ
აჩვენოს ის, რასაც ყოველთვის აკეთებდა ხოლმე. ის ბიტკოინთან შედარებით ყოველთვის ჩამორჩებოდა ხოლმე, მაგრამ შემდეგ აკეთებდა ხოლმე ძალიან დიდ ზრდებს. გააკეთებს თუ არა იგივეს, რასაც აქამდე აკეთებდა ხოლმე წინა ბულ მარკეტების დროს, ამის გარანტია რა თქმა უნდა ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ ამის შესაძლებლობა რა თქმა უნდა ყოველთვის არის. სამ აქ ეთერიუმზე გავაგრძელებთ, გადავიდეთ ეთერიუმის ბიტკოინზე და ნახეთ ეს ჩარტი მქონდა, ანუ როდის განახეთ აღარ მახსოვს, ძალიან ადრე იყო. და ვთქვი რომ ეს იქნებოდა ერთ-ერთი ბოლო defense zone, ანუ ამაზაც თუ ჩამოიტანდი, ანუ აღარ იქნებოდა ეს უკვე ძალიან პოზიტიური და ჩვენ ტესტავთ ახლა 2019-2020 წლის all time lows Bitcoin Ethereum-ის ჩარტი არის. ეს ანუ Ethereum Bitcoin-ს. და ანუ აქ მთლიან all time lows all time low არ არის, ანუ ეს არის all time low, მაგრამ 2020-2019 წლის all time low არის, რომელიც ახლა გავტესეს და შეიძლება აქედან უკვე დაიწყოს ეთერიუმმა ძალიან დიდი ზრდების დაფიქსირება, რა თქმა უნდა, აქ გვინდა ამ ლეველის გარღვევა, ვნახოთ დეილიზე რა ხდება. დეილიზე უკვე გავარღვევთ ეს ეს საინტერესო და ეს საინტერესოა, თუ გავარღვევთ ამას, ეს იქნება ძალიან პოზიტიური და ეს რამის თუ გავაკეთებთ, თუ არა და შეიძლება რა თქმა უნდა აი აქ ამ ლეველის გატესტვაც და მე ახლიდან გაგრძელება ზრდა, მაგრამ ყველაზე პოზიტიური იქნება რომ ეს გავარღვევთ და შემდეგ წავიდეთ, მაგრამ გადავიდეთ ახლა ისევ ეთერიუმის ჩარტებზე მეგობრებო. ეთერიუმზეც ძალიან ბევრი ორდერები შეგვაქვს, აღარ მახსოვს 2 თუ 3, მე მგონი 2 გაყიდეს ორდერები, ანუ მე გავყიდე. მე გავყიდე და ახლა ყველა მე ისევ იგივეზე რომ დავბრუნდეთ მეგობრებო, ახლა ვინც ყიდულობს და ვინც დაინტერესებული არის ეთერიუმიდან და ეთერიუმზე და ბიტკოინზე, მინდა გითხრათ რომ თქვენ ხართ ჩემი ლიკვიდიტი. იმიტომ რომ მე ვყიდი და მე რო გავყიდე, მე გავყიდი აქ და მე გავყიდი აქ, მე რო გავყიდე. უნდა იყოს მეორე მხარის ისეთი ადამიანი, ვინც FOMO-ში შედის და ყიდულობს, ანუ მარკეტით ყიდულობს, მარკეტ ორდერებით. და თქვენ ხართ ის ადამიანები, ვინც მე დამაფიქსირებინეთ მოგება, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ თუ თქვენც გინდათ რომ ჩემ მხარეს იყოსთ და ისე გააკეთოთ პული როგორც მე, უნდა იფიქროთ საპირისპიროდ, ანუ როგორც თქვენ ფიქრობთ, იმის საპირისპიროდ. უნდა იყიდოთ ზუსტად მაშინ, როცა არავინ არ არის დაინტერესებული და უნდა გაყიდო მაშინ, როცა ხალხი ფხიზლდება. იმიტომ რომ ახლა ამ ვიდეოსაც ვთავდებ, დარწმუნებული ვარ რომ ამას იქნება ყველაზე მეტი ნახვა, იმიტომ რომ ხალხი ახლა ფხიზლდება. იმიტომ რომ ბიტკოინმა გააკეთა 1-2 ზრდა და რამოდენიმე პროცენტები ზრდა და ახლა უკვე ყველა ფხიზლდება რომ აი დავაღო არ დავუგვენ და ვიყიდო. რაც შეეხება ეთერიუმს, ახლა ვერ ვიყიდო ეთერიუმს, შეიძლება რამოდენიმე კვირაში ან ერთ-ორ თვეში ისევ all time high-ზე იყოს და 73%-ს აკეთებ, მაგრამ წარმოვიდგინე ქვემოთ თუ გაქვს ნაყიდი 200%-ამდე გამოგდის ზრდა, ხო? თან მე უფრო უკეთესი ერერი მექნება ვიდრე შენ, იმიტომ რომ მე ქვემოთ მაქვს ნაყიდი. და თუ მოხდა საპირისპირო და წამოვიდა ქვემოთ, შენ უფრო დიდი დანაკარგი იქნება ვიდრე მე, ამიტომ უნდა დაფიქრეთ ხოლმე რას აკეთებთ და როგორ მეგობრებო. სადაც შეიძლება ახლა ეთერიუმი გაჩერდეს ან წავიდეს, მე ვისურვებდი რომ ეს ადგილი შეიძლება გაიტესტოს, მაგრამ მე ვისურვებდი რომ ეს გაეკეთებინა მაქსიმალური სიძლიერისთვის, მაგრამ ეს უნდა დაგვაუწყდეს რომ ახლა ჩვენ ვართ ვიკენდზე და ვიკენდზე არის ხოლმე დაბალი ვოლატილიტი, დაბალი ვოლიუმი და სასურველი იქნება რა თქმა უნდა რომ აქ შეინარჩუნოს და წავიდეს მაღლა, მაგრამ შესაძლებელია ქვემოთაც წამოვიდეს. აქ ნახო სუპორტ და წავიდეს მაღლა, მაგრამ როგორც ვთქვი, ვიკენდი არის და შეიძლება ვიკენდზე დაბალი ვოლიუმი იყოს და ესე ვთქვათ, ბაზარი უფრო ქვემოთაც წამოვიდეს. აქვე შეგვიძლია ვნახოთ სხვა ლეველებიც, რომლებიც საინტერესო არის ძალიან გასატესტად. და ამისთვის შეგვიძლია გადავხედოთ ისტორიაში გადახედვა. ყოველთვის არის ხოლმე კარგი მეგობრებო, ჩვენ ხედავთ რომ აქ გვქონდა რეინჯი, შეგვიძლია ეს რეინჯი აქ ესე გავავლოთ, ანუ ეს იყო ძალიან დიდი რეინჯი და ამ რეინჯზე შეგვიძლია გავავლოთ ლეველები, რომლებიც არის ძალიან საინტერესო, ნახეთ. ეს ლეველები არის საინტერესო, აქაც გვქონდა ინტერაქცია, შემდეგ აქაც ვხედავთ ინტერაქცია, შეგვიძლია ეს ცოტა გავადიდოთ. აქაც გვქონდა ინტერაქცია და ანუ შესაძლებელი არის რომ ამ ლეველმა იმოქმედოს როგორც ახალი სუპორტი. შეიძლება ჩვეულებრივად ისე ვთქვათ ფასი თუ ქვემოთ წამოვიდა, შეჩერდეს აქ და აქედან გააგრძელოს მე ისე მაღლასვლა, ესე იგი მე აქ ვიქნები აუცილებლად დაინტერესებული ლონგებისთვის. და აქაც უკვე შეიძლება ესე ვთქვათ ჩვენ ინვესტიციებს დავამატოთ სხვა ნაწილები და რა თქმა უნდა აქაც უკვე შეიძლება. ეს რაც შეეხება ეთერიუმს მეგობრებო, ეთერიუმზე მე ვარ ძალიან პოზიტიურად განწყობილი.
შეიძლება უფრო კიდე ძალიან დიდი მოგებები გვანახოს, როგორც წეგან განახეთ, აქედან სადაც იმყოფება კიდე 70% გააკეთოს all-time high-მდე, all-time high-მდე დაგვრჩა პლუს მინუს 102%. ასე ვნახოთ რა მოხდება მეგობრებო ეკონომიკაში, რას გააკეთებს ტრამპი და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ყველაფერი მასზე არის ახლა დამოკიდებული, როგორი დეცენტრალიზებულიც არ უნდა იყოს კრიპტო და ბიტკოინი, ჩვენ ხედავთ, რომ ის რეაგირებს ყველანაირ ეკონომიკურ მოვლენებზე, ის რეაგირებს ტრამპის ნათქვამზე, ის რეაგირებს ყველას ნათქვამზე, ვისაც რამე გავლენა აქვს ეკონომიკაში ან ბიზნესზე. მოკლედ რომ ვთქვათ, გადავიდეთ ახლა მეგობრებო, მკაცრავთ ალტკოინებზე, იმიტომ რომ ალტკოინებიც ყველას აინტერესებდა და ვნახოთ ის ალტკოინები, რომელზეც მე ავიღე ტრეიდები და პირველი არის მეგობრებო რიპელი, ანუ როგორც ნახეთ უკვე მე ვარ ძალიან მაგარ მოგებაში მეგობრებო 1-3-ზე 60%-მდე უკვე მაქვს გაყიდული ჩემი რიპლის და ნახეთ ახლა უკვე stop loss ავწევ მაღლა, მექნება პროფიტში და ახლა დანარჩენი არის უბრალოდ ჩვეულებრივად უფასო ფული. ამ უფასო ფულს მე აღარ გავყვედი, წავიდე იქამდე, სადამდეც წავა და სადამდეც ეყოფა FOMO. და აქვე FOMO-სთან ვიტყოდი მეგობრებო, ისე რომ ბიტკოინმა კი გააკეთა ამ ხელას ზრდა, მაგრამ მე არ მინახია იმ რიტელის და ჩვეულებრივი ადამიანის FOMO, რომელსაც უნდა ველოდოთ, რომელიც შეიძლება შემოვიდეს და ეგროს შემოვა. მაგ დროს იქნება ყველაზე დიდი ზრდები, იმიტომ რომ ეს ზრდები გამოიწვია უფრო დიდმა ფულმა და ეს პატარა ფული, ესე ვთქვათ, რიტელები, რომლებიც ჯერ არ შემოსულან ბაზარზე და ჯერ არის იმხელა FOMO, რამდენიც უნდა იყოს. ისინი ჯერ არ არის ბაზარზე, იმიტომ რომ არა გვაქვს იმხელა ზრდები და FOMO-ს ვერ გრძნობ ახლა შენ მაგალითად ბაზარზე, მაგრამ როცა გააკეთებს ბიტკოინი ახალ all-time high-ს წავა კიდე მაღლა, იქნება ნიუსში, იქნება ისეთი დღეები, რომ რაც უნდა იყიდო, ყველაფერი იზრდება, მე უკვე შემოვა რიტელიც და მე უკვე იქნება უფრო და უფრო დიდი ზრდები. ანუ რიპელზე გავაკეთე ძალიან კარგი ტრეიდი, ეს ტრეიდი ისე მიდის ძალიან კარგ პროფიტში და ნახეთ ახლა რა ხდება მეგობრებო. როგორ ავიღე ეს ტრეიდი, რა თქმა უნდა, წინაზეც აგიხსენით მე მეგობრებო, თუ როგორ რატო იყო აქ ტრეიდის აღება საინტერესო, გითხარით რომ აი ამ ზონაში იყო ტრეიდის აღება საინტერესო, რაც ავიღე და ნახეთ ახლა რა ხდება. ანუ შეგვიძლია ეს ყველაფერი ჩვეულებრივად ავხსნათ. გვაქვს down ტრენდი, lower low-ები და lower high-ები და ჩვენ ხედავთ რომ ბოლო drop-off-ი გავარღვიეთ. ანუ აქ ვერ გავარღვიეთ, მაგრამ აქ ხედავთ რომ აქ უკვე გაერღვა, რაც ჩვენ გვიაქტიურებს, რა თქმა უნდა, long-ებს და long entry-ები შეიძლება ყოფილიყო აქ, იმიტომ რომ ეს ადგილი იყო გასატესტი და ქვემოთ კიდე, ანუ შეიძლება აქაც რაღაცა გატესტილიყო, ანა გატესტილიყო რაღაცა, მაგრამ როგორც წეგან ეთერიუმზე გითხარით მეგობრებო, რახან რაღაცების გატესტვა შეიძლება კიდე ქვემოთ ადგილები არის გასტესტი, მაგალითად ესეც ეგ არნიშნავს იმას, რომ აუცილებელი არ ამ ყველაფრის გატესტვა, რა თქმა უნდა ეს არის შესვლის კაი ადგილები, მაგრამ როცა გესმის როგორ მოძრაობს პასი, უკვე იცი რომ ანუ ეგ გინდა აგრესიული, აქ გინდა დეფენსიური და ასე შემდეგ. ამიტომ აქ იყო სასურველი აგრესიული ტრეიდის აღება, რომელშიც შევიდე და აქ ხედავთ ძალიან კარგ მოგებას. მოგება დავაფიქსირე. პირველი აქ, მეორე კიდე პატარა ნაწილი დავაფიქსირე და ახლა უკვე რასაც გააკეთებს XRP უკვე აღარ მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩემი მოგება მაქვს დაფიქსირებული და დანარჩენი მიდის პროფიტში. და ამიტომ მომხდარ მეგობრებო, რომ ინვესტიციას მე არ ვაკეთებ ალტკოინებში, მაგრამ ის დარჩენილი პროცენტები რაც დამჭამ მთლიანი პოზიციიდან, ეგ უკვე გინდა ინვესტიცია დაარქვით, გინდა უფასო ფული დაარქვით, გინდა ტრეიდი დაარქვით, იმიტომ რომ მაგას გავუშვებ იქამდე სადამდეც ფასი წავა. უბრალოდ stop loss ავწევ ხოლმე ნელა მაღლა და მაღლა. ამით მე დავაფიქსირებ რა თქმა უნდა მაქსიმალურ მოგებას, იმიტომ რომ როგორც ხვები მე აქ ესე ვთქვათ აი როგორ აგიხსნათ ახლა ვინც მაგალითად აქ იყიდა და იმას ყვიროდა რომ ბიტკოინი ავა $10 და $15-იან აქ ისინი პირველი რომ ჯერ ისევ წაგებას შეერიან და მეორეც 112 დღე აქვს თავისი ფული გაყინული, ხო? როცა მე პირიქით შევედი ტრეიდში და რამოდენიმე დღეში უკვე ვარ მოგებაში. ეს არის ძალიან დიდი განსხვავება მეგობრებო ტრეიდერსა და ინვესტორს შორის, მით უმეტეს ის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინვესტორები, როცა შენ მაგალითად, ანუ შეიძლება კარგად გიმართლა, ხო, არიცი რას აკეთებდი და აქ ქონა ნაყიდი, აქ ქონა ნაყიდი, ან აქ ქონა ნაყიდი. წარმოიდგინე, რომ სადაც არ ქონა ნაყიდი, პირველ რიგში რომ ჯერ ისევ წაგებაში ხარ 60-70%, მაგრამ იყავი თითქმის 90%-მდე. წაგებაშთან ყველაზე მთავარი 1283 დღე, ანუ 2000 როდის არის ეს? 2021 წლიდან დღემდე მოყოლებით, ისევ წაგებაში ხარ და
ეს ფული გაყინული გაქვს, თუ არ გაყიდე და წაგება, თუ არ დააფიქსირე, ეგ ფული გაყინული გაქვს, მაგ ფულით ვერაფერს აკეთებ, ხო, როცა მაგ ფულით რამდენი რამის გაკეთება შეგეძლო და რამხელა პროცესების დაფიქსირება შეგეძლოთ. იგივე არის მეგობრებო, ახლა კარდანოზე ვხედავთ, რომ ნახე იმპულსები გქონდა, დიდი ვარნის იმპულსები, მე ეს იმპულსები დაპატარავდა, გავარღვეთ ბოლო დროპ-ოფი, ზუსტად იგივე რამ მოხდა. ცოტა განსხვავებული კონსტრუქცია აქვს, მაგრამ იდეა არის ერთი და იგივე. აქ გქონდა სუპორტი, შევინარჩუნოთ ეგ სუპორტი, ეგეც არის დამატებითი კონფირმაცია. გავარღვეთ ბოლო დროპ-ოფი, გავტესტეთ ეს ადგილი და წავედით მაღლა. აქ ჯერ სტოპ-ლოსი არ მაქვს, მართლა მოგითხრათ მაღლა აწეული. დავაფიქსირე პირველი მოგება აქ, მეორე მოგება აქ, მესამე მოგება მიწე ჩანიშნული მაქვს აი აქ, take profit-ი მაქვს დადებული და დანარჩენი რაც გააკეთებს უკვე, ანუ როგორც Ripple-ზე, ზუსტად Ethereum-ზე, Cardano-ზე ზუსტად იგივე. რასაც გააკეთებს, გააკეთებს უკვე აღარ მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს იქნება ჩემთვის უფასო ფული. შეიძლება თუ არა ეხლა კიდე შესვლა ამ ტრეიდებში, Ripple-ში და Cardano-ში, რა თქმა უნდა უკვე ვეღარ დააფიქსებ იმდენ მოგებას, რამდენი მოგებას მე მაქვს დააფიქსირებული, მაგრამ შეიძლება თუ არა რა თქმა უნდა ჩემი აზრით ყოველთვის შეიძლება მთავარია რომ დაგეგმო ხოლმე რა და როგორ და მოდი ახლა ყველაფერი წავშალოთ, ვთქვათ როგორ შეიძლება ახლა ისევ აქ ახლიდან შეხვიდე რაიმე ტრედში. ჩვენ მქონდა აქ ეს ლეველი რომელიც გავარღვიეთ, გადავიდეთ ახლა low time frame-ზე, იმიტომ რომ აქ ფერს ვერაფერს ვერ ხედავთ. ჩვენ აქ გვაქვს ბოლო drop-off-ი, რომელიც უკვე გავტესტეთ და ახლა გინდა რომ წავიდეს მაღლა და ნახეთ ახლა რა ხდება მეგობრებო. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გავარღვიეთ აი ეს ლეველი 4 საათიანზე, მაგ შემთხვევაში მე გამიაქტივირდება ლონგები აქ, მაგრამ თუ დავარეჯექტეთ ეგ, მაგ შემთხვევაში ფასი ჩემი აზრით მოძებნის ქვემოთა ლეველებს გასატესტად და ეს ლეველი შეიძლება იყოს ან აქ liquidity-ში, ან კიდე შეიძლება გავტესტოთ უფრო ქვემოთ და მე მომწონს აი ეს ლეველი ძალიან მაგრად, აი ეს ლეველი იქნება და ჩემთვის ისევ ახლიდან ტრეიდში შესასვლელი. ამიტომ არის თუ არა მეო შანსი, რა თქმა უნდა არის, მაგრამ იმის შანსი რომ შენ შეგივსებს და ფასი ჩამოაკიდე აქ ქვემოთ არის უფრო პატარა და ეგეც უნდა ეცოდეთ მეგობრებო, რომ ვინც უკვე აქ იყო ტრეიდში და უკვე აქ არის დააფიქსირეს მოგებები და აქაც ვინებიც არიან ფასი თუ წამოვიდა ქვემოთ, ეგ ნიშნავს იმას, რომ თან შორტში შედის სხვა ტრეიდერები, თან ტრეიდერები ვინც ლონგში იყვნენ, აფიქსირებენ მოგებებს. ამიტომ შეიძლება აქ ჩამოვიდეს ან ჩამოსდეს ქვემოთ, მაგრამ ჩემი აზრით აქ აუცილებლად შეჩერდება და მინიმუმ ერთი take profit-ის დაფიქსირება მაინც შეგეძლება, რაც იზრუნებს იმაზე, რომ შენი რისკები შეამცირო, შენი ფთახა გამოიტანო, რაც ჩადებული გაქვს და დანარჩენი იყოს ესეთი მოგება, როგორი მოგებაც მე აქ მაქვს დაფიქსირებული, იმიტომ რომ მე უკვე კარგ მოგებაში მაქვს, მოგება არ დამისქრენია და გავყიდე და ჯიბეში მაქვს უკვე ის მოგება და რაც დარჩენილი არის, ეგეც მაგაშიც მოგებაში ვარ, რა თქმა უნდა და არის უფრო უფასო ფული, ანუ რას გააკეთებს უკვე აღარ აქვს ამ ყველაფერს დიდი მნიშვნელობა ჩემს, რა თქმა უნდა, რომ გაიზრდება დავაფიქსირებ ძალიან დიდ მოგებას, მაგრამ თუ დავარდაქრომ და გავისტოპე, ჩემ ესე ვთქვათ, მაინც მოგებაში გამოვდივარ მაგ ტრეიდიდან. რაც შეეხება ახლა მეგობრებო, ჩვენ საფულეს, ვაჭარის დეცია საფულეს, ნახეთ ახლა რა ხდება, ანუ როგორც გითხარით. ჩვენ ფრონტრუნი გავიკეთ აქ ევროზე, დოლარზე ნახოთ, გააკეთათ თუ არა ფრონტრუნი. კი დოლარზეც ეს შეავსო, მაგრამ ევროზე ეს ვოლუმენოდი გვაქვს, გქონდა, მაგრამ მე მაინც ავიჩი რომ ქვემოთ გვეყიდა, არ შეგვივსო, სხვადასხვა აქაც დოლარზეც ფრონტრუნი გქონდა, it is what it is. ანუ აქ ფრონტრუნი გქონდა და არ შეგვივსო. მაგრამ ჩვენ შეგვივსო გაყიდვის ორდერი. იდეალურად შეგვისვა აი აქ, ანუ ჩვენ გავყიდეთ რაღაც ნაწილი, იმიტომ რომ როცა დავიწყოთ ვაჭარის დეცია, რა თქმა უნდა, ეგრევე ვიყიდეთ Bitcoin და Ethereum-იც. და იმ ნაყიდიდან რაღაცა პატარა პროცენტი გავყიდეთ აქ. შემდეგ take profit-ი გვიყენია აი აქ. და შემდეგ ვიდეოში განახებთ, რომ თუ სადავწევ ჩემ ორდერებს, იმიტომ რომ ეს ორდერები უკვე აღარ არის ლეგიტიმური და სავარაუდოდ ჩემ ორდერებს ავწევ. მაღლა, ну სავარაუდოდ კი არ აუცილებლად, მაგრამ განახებთ რა პრინციპით თუ აკეთებ ამას, როგორ და ასე შემდეგ. რაც შეეხება Ethereum-ს, Ethereum-ზეც დავაფიქსირეთ მოგებები მეგობრებო. ერთი მოგება დაფიქსირე აქ, მაგრამ წეს დავაფიქსირეთ ორი მოგება. ერთი მოგება იყო აქ.
იმიტომ რომ ჩახაზული მქონდა ალბათ წაიშალა. არ ვიცი, მაგრამ მე მგონი ნოტიფიკაცია მომივიდა რომ ორი ორდერი შეივს, ორი გაყიდვის ორდერი. კი. მივხვდი რაც არის. ორი ორდერი რატომ მოვიდა? ნუ ჩვენ რომ დავიწყეთ ვაჭარის დეცია სტრატეგია, სად ვიყავით ჩვენ? მე მგონი აქ ვიყავით, მე მგონი აქ ვიყიდეთ და აქაც რომ შეგვივსო, ანუ აქედანაც და აქედანაც დავაყენეთ ორი სხვადასხვა ორდერი, რომ აქ გავყიდა რაღაც ნაწილები და ეგ ორივე ორდერი შევისო და აქ გავყიდეთ ჩვენი რაღაც ნაწილი. ანუ ფასმა გააკეთას და წარმოიდგინეთ ახლა ეთერიუმმა გააკეთა უკვე 65%-იანი ეს და ანუ ეს არის სასწაული რაღაცა, ხო? 65% გააკეთა რამოდენიმე კვირაში, ვნახოთ აქეთ რამდენი არის. 32 დღეში, ანუ ერთ თვეში გააკეთა 64%-ამდე მოგება, როცა ინვესტორები 64%-ის დაასრულებდნენ ხოლმე 5-10 წელი. და შენ თუ ეხლა ერთ თვეში დააფიქსირე 65%-იანი მოგება და არ ყიდი და რაღაცა ნაწილი მოგებას არ აფიქსირებ, ეს არის ძალიან დიდი სისულელე, ეს არ არის ინვესტიცია, შენ უბრალოდ ხარ ჩვეულებრივი გამბლერი. ეხლა ამ გაყიდვლებიდანაც რაც აქ გავყიდეთ, რა თქმა უნდა, დავამატებთ ახალ ორდერებს, და სად დავამატებთ ახალ ორდერებს და როგორ, რა თქმა უნდა, ნახავთ მომავალ ვაჭარის დეცია ვიდეოში, მაგრამ მინდოდა რომ ესენიც მენახებინა მეგობრებო და მე თქვა რომ მე ვაფიქსირებ მოგებებს, იმიტომ რომ პული გააკეთე, იმიტომ რომ ხარ პლუსში, იმიტომ რომ დაფიქსირო მოგება. ყველაფერი არ მიდის სულ მაღლა და ყველაფერი არ ჩამოდის სულ ქვემოთ. არის ესეთი ტალღები, სინუსის ტალღები, რომელიც მაქვს კურსებში იდეალურად ახსნილი და ყოველთვის უნდა ვიცოდეთ, რომ შენ უნდა იყო ყიდვის და გაყიდვის სწორი მხარეს, უნდა გაყიდოს სწორ ადგილას, უნდა იყიდოს სწორ ადგილას. რასაც ვაკეთებთ ახლა მაგალითად ჩვენ აქ გავყიდეთ, იმიტომ რომ აქ იყო რეზისტენცი და ჩვენ ვართ რაც თავარი ძალიან მაგარ მოგებაში. აქედან რომ გავუზომოთ ახლა მეგობრებო 50%-იან მოგებაში ვარ და ოღონდ შენ 50%-იან მოგებაში ხარ და არაფერს არ ყიდი. ჩემი აზრით არ აკეთებ სწორს და აუცილებლად უნდა გააკეთო ხოლმე. ესე ჩვენი ვიდეო მეგობრებო ბიტკოინზე და ეთერიუმზე მე მგონი უკვე ვიცით რას უნდა ველოდოთ, რა შეიძლება მოხდეს, ვიცით სად არის საინტერესო ლონგები, საინტერესო შორტები და ასე შემდეგ. თუ რაიმე კითხვები გაქვთ მეგობრებო, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, ან შემოდით დისკორდზე და დიდი სიამოვნებით დაგეხმარებით.